Naționalul Mudrăuba și Gadine Badaițco. Batumi șemde ca hlaucue partia stăubăn praxis țăurăbi zugdeti să daci ea turist să grebului obidan. Partia i dan asevă midian regionului organizație bist arumat genlebi. Zugdeci Naționalul Mudrăubis praxis țăurta umravle subam partia datova, holoci ea tura și partia i dan praxis hutive țăuri țăuri. Zamsule bist kmit, tavari mize ziris gamut sisini partia stăubăn, organizația și dam cuidrebului ara formaluri martelobada, ezerașului sada merabișului smier et pironulat mihebului gadat scotilebe. Natali Jahutashvili gvetqvis mets am temaze. Natali, ra xteba naționalul muzdraubashi. Zugdidi Sakrebulos, frakcia Naționaluri Mozdraobis Evrebma partiidan țasvlis șesahab gadaçqvetileba mediastan sul tsotakhnis țin gamoaçqades frakciis 22 deputatidan Naționaluri Mozdraoba datova 14-ma țevrma, anu 50%-ze metma, mat șoris Naționaluri Mozdraobidan țavida frakciis tamșdomare Maia Calandia, mas gaqvnen misi moadgileebit, rats imas nishnavs, rom dgheidan Zugdidi Sakrebuloshi frakciis țevrta umravlesoba agar ts წარმოადგენს ნაციონალურ მოძრაობას პარტიიდან წასულები გადაწყვეტილების მიღების მიზეზად ასახელებენ არაფორმალური მართვის სტილს, რომელიც მათი თქმით დამკვიდრდა ნაციონალურ მოძრაობაში. ისინი მოქმედ ხელმძღვანელობას რეპრესიებში ადანაშაულებენ და პირდაპირ აცხადებენ, რომ ნაციონალური მოძრაობის ახალი ხელმძღვანელობა დაუპირისპირდა დემოკრატიულ ღირებულებებს და უღალატა იმ პრინციპებს, რომლის გარშემოც თავის დროზე ეს ადამიანები გაერთიანდნენ. ხაბეიშვილის პლანში კი ამ ყველაფერზე ერთი პასუხი აქვთ: ვიღაცა წავა, ვიღაცა მოვა. ხაბეიშვილის ფრთაში ამბობენ, რომ მაშინ ამ ადამიანებმა ასევე უნდა უარი თქვან მანდატებზეც, უარი უნდა თქვან იმ ხელფასებზე, რომელსაც იღებენ ყოველთვიურად საკრებულოდან. და ანა წითლიძემ მაგალითად პრაქტიკულად პირდაპირ განაცხადა, რომ მათი ეს გადაწყვეტილება ნიშნავს იმას, რომ ამ ადამიანებმა ნიკა მელია უფრო წინ დააყენეს ვიდრე მიხეილ სააკაშვილი. Ჩვენ ვერაფრით ვერ მოვახერხეთ ერთმანეთისკენ მიმავალი გზები გამოგვენახა, იმიტომ რომ პარტიაში დამკვიდრდა არა დემოკრატიული პრინციპებით მართვა. პარტიაში ჩვენ გადავიტანეთ ძალიან მძიმე პირობები და თითეული ადამიანი, ვინც აქ დგას, ახალგაზრდები, მათ მოუწიათ ამ გადაწყვეტილების მიღება, იმიტომ რომ ჩვენ ღირსეულად გავაგზელოთ ბრძოლა. ჩვენ ვაგზელებთ იმისათვის, რომ ყველაზე მთავარს დემოკრატიულ ღირებულებებს უერთგულოთ და ამისთვის ვტოვებთ პარტიას ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. გარკვეული რეპრესიები მძიმე თუ მსუბუქი ფორმით ყველგან ხდებოდა. ანუ ცალმხრივი კომპრომისი, მეგობრები, არ არსებობს. კომპრომისი არსებობს ორმხრივი, რა როდესაც ერთი მხარე რაღაც კომპრომისის წინადადებას თავაზობს და ამაზე 40,000 პიროვნება აწეს ხელს, იმავდროულად არის მიმართვებით, იყო შეხვედრები, იყო 1000 მოლაპარაკება და როდესაც მეორე მხარე არცეთ ამ წინადადებაზე არ მიდის, ბუნებრივია შემდგენ ხდება უკვე ლოგიკური მომენტი, წუთი დრო იმისა, რომ რაღაც გადაწყვეტილება უნდა მიიღო. ძალიან წუხვარ, რომ ამ ადამიანებისთვის ზუგდიდში მიხეილ სააკაშვილის მოწოდებებზე, ერთიანობაზე, მიხეილ სააკაშვილის ერთიანობის მანიფესზე უფრო მნიშვნელოვანი აღმოჩნდა ნიკა მელია. ძალიან წუხვარ, რომ ამ ადამიანებისთვის მიხეილ სააკაშვილზე უფრო დიდი ლიდერი აღმოჩნდა ნიკა მელია, როდესაც არ გაითვალისწინეს მიხეილ სააკაშვილის არცერთი განცხადება და არცერთი მოწოდება ერთიანობასთან დაკავშირებით. ვიღაცა წავა, ვიღაცა მოვა. თუ თქვენ ხართ ბოლომდე გულწრფელები, მაშინ თქვენ, რადგან დატოვეთ ნაციონალური მოძრაობა, ასევე უნდა დატოვოთ ნაციონალური მოძრაობით მიღებული მანდატები საკრებულოებში და ასევე ნაციონალური მოძრაობით მიღებული თანამდებობები საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილეების, კომისიების და მათი ხელფასები, რომლებიც მათ აქვთ, მხოლოდ იმიტომ, რომ ისინი არიან და იყვნენ ნაციონალური მოძრაობის წევრები. მიხეილ სააკაშვილის პარტიაში არანაირი არაფორმალური მმართველობა ვერ იქნება. სამწუხაროა, რომ ამ ადამიანებისთვის მიხეილ სააკაშვილის სიტყვაზე უფრო დიდი ფასი აღმოაჩნდა ნიკა მელიას სიტყვას. მაშინ გამოდის, რომ ეს ადამიანები არც არასოდეს ყოფილან მიხეილ სააკაშვილის პარტიაში.
Zugdidis șemdec sul ramdenimeț utist in mscausit ipisa ganzhade bebigak etta ciaturașit naționaluri mozraoba dat oves ciaturi sagrebulost evrema frakția naționaluri mozraobi danda kaxanișnavia ispaktirom ciaturi se sagrebuloși frakția naționaluri mozraoba schauda sul huti deputat ida huti veț evrema dat ova partia ertiani naționaluri mozraoba igive mizeze vitta amagadat poet ilebas habeișvilisa puangamat gazcap asuhit kvenchegizliat akhla moisminot komentarebi ciaturis ertiani naționaluri mozraobis frakciis hutive tserma tserma gadavtsqitet davtohot ertiani naționaluri mozraobis tseroba imis gamo rom dges sheikna iseti mtsimevitareba da ver moxerta is rom partia gaertianebuli qo es ver moaxerxa sheknilba akhla akhalma menejetba amis gamo chven gadavtsqitet rom ideas romelsats vemsakhurebodi chven da is idea qvelaprisgan aris datsvili amitom jobi amdros tu sva gza agarcheba, raktia, gaetsalo amvitarebas da ubralot ibrzolo arsebul rejimistvin sva platformidan akhalma menejmentman tlianat gvitkhra uari brzolashi chartvaze. Ეს ახლა როგორ არის ისეთ, როდესაც ადამიანები გეუბნებიან, რომ შენ საჭირო აღარ ახარ და პირდაპირ გეტყვით ამას, რომ ჩვენი პარტიის ხელმძღვანელი, რომელმაც ფორმე მთელი 10 წლის განმავლობაში ფრაქციის ახლა ამ წუთში ხელმძღვანელი გოგი ჩიქულაძეს ეუბნებიან, რომ შენ აღარ ხარ საჭირო ამ ბრძოლაში, რომელმაც მოიტანა მხრებით მთელი 10 წლის განმავლობაში ეს პარტია, ყველა გაგებით აბსოლუტურად და ეუბნები უარს ამ ბრძოლაზე, ამაზე უკეთესი საჩუქარი ოცნებას ოცნებისთვის რა უნდა გააკეთოს და ეს არ წდებოდა ადგილზე, ეს წდებოდა ზემოთ ახალ მენეჯმენტში. როდესაც საუბარია ახალ მენეჯმენტზე, თვითონ კარიფიკურავს იმეს და შესაძლებლობა არ ეძლევა დამუშავების, მაგალითისთვის შემიძლია მოგვიყანოთ რომ 12 რაიონული ორგანიზაციიდან შიდა არჩევნების დროს 9-ზე მეტი მოკანდიდატს უჭერდა ხარს, მაგრამ ეს ადამიანები ხეს ჩვენთან ერთად არიან. Შეიძლება პირდაპირ ითქვას, რომ ნაციონალური მოძრაობიდან პარტიის წევრების გადინება გრძელდება და სულ უფრო ახალ მასშტაბებს იძენს. დღეს ნაციონალური მოძრაობა დატოვეს ზუგდიდისა და ჭიათურის საკრებულოს წევრებმა. ფრაქცია ნაციონალური მოძრაობიდან გუშინ კი პარტიიდან წამოვიდნენ ბათუმის საკრებულოს წევრები და აჭარის ორგანიზაციის თავმჯდომარეები და რიგითი წარმომადგენლები. ამ განვითარებულ მოვლენებს სულ ცოტა ხნის წინ სოციალურ ქსელში გამოეხმაურა საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი. ის წერს, რომ ისთვის არ არის საინტერესო შიდა პარტიული ინტრიგები და ამბობს, რომ ერთიანობას ალტერნატივა არ აქვს.